გადაწყვეტა, რომ მართველი გუნდის შემოთავაზება არის ერთგვარი პრევენცია და გადაწყვეტილი ნაბიჯი, რომ არჩევნებმა წინასარჩევნო პერიოდმა ჩაიაროს მშვიდობიან და სამართლიან გარემოში. მით უმეტეს, რომ თქვენ თქვით, რომ გარკვეული პოზიციების, სკეპტიკური პოზიციის მიუხედავად, მაინც შეუერთდებით ამ მემორანდუმს. უკაცრავად კითხვის პირველი ნაწილი ვერ გავიგე სამწუხაროდ. ანუ თქვით თუ არა, რომ მართველი გუნდი ამ მემორანდუმით დგამს ნაბიჯს არჩევნების მშვიდობიან გარემოში უზრუნველსაყოფად. Კარგით, კითხვა გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, გაფორმდება თუ არა მემორანდუმი, და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რესპუბლიკური პარტია მზად არის, რომ მემორანდუმს ხელი მოაწეროს. ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი ძალადობის აღკვეთაზე პასუხისმგებლობა ეკისრება მართველ პოლიტიკურ ძალას. ეს არის აქსიომა. იქნება თუ არა მემორანდუმი, ამაზე პასუხისმგებელი არის მართველი პოლიტიკური ძალა. რესპუბლიკური პარტიისთვის მსგავსი ტიპის მემორანდუმებზე ხელმოწერა უცხო არ არის. ჩვენ შევუერთდით რამდენიმე თვის წინ პარლამენტში ინიცირებულ რეზოლუციას, რომელიც ზუსტად წინასაარჩევნო კამპანიის მშვიდობიან ჩატარებას, მშვიდობიან გარემოში ჩატარებას ისახავდა მიზნად. ჩვენ მთელი ჩვენი საქმიანობის მანძილზე, მთელი ჩვენი არსებობის მანძილზე ვამტკიცებდით იმას საქმით, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია არჩევნების სამართლიანად ჩატარების პრინციპი, თუმცა ხვალ და ზეგ უკვე გამოჩნდება, თუ რომელი პოლიტიკური ძალისთვის არის ეს მხოლოდ დეკლარირებული და რომელი პოლიტიკური ძალა აპირებს ამ პრინციპების ცხოვრებაში გატარებას. ცალსახად კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, იქნება თუ არა მემორანდუმი ან რეზოლუცია არჩევნების მშვიდობიანად ჩატარებაზე. სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხისმგებლობა ეკისრება მართველ პოლიტიკურ ძალას. ჩვენ მოვისმინეთ, რომ იგივე ჩვენი წინა სტუმარი ნაციონალური მოძრაობიდან, მათი პარტია არ აპირებს მემორანდუმზე ხელის მოწერას, ასევე ცალკეული სუბიექტების ამავე აზრზე არიან. თქვენ თვლით თუ არა, რომ მათი აი ასეთი პოზიცია გარკვეულწილად შექმნის დამატებით პრობლემას და თუნდაც რაღაც გარკვეული პროვოკაციების და დესტრუქციული ქმედებების შემთხვევაში მათი პასუხისმგებლობის საკითხი დადგება, იმიტომ რომ მათ თავის დროზე თქვა არ აიღეს პასუხისმგებლობა იგივე კონტრაქციების გამართვაზე ან ძალადობრივი პროვოცირებისგან მაქსიმალურად თავის შეკავებაზე. ვიცით, ალბათ საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ უნდა განმარტოთ, რას წარმოადგენს მემორანდუმი. მემორანდუმი არის პოლიტიკურ პარტიებს შორის შეთანხმება, რომელსაც სამართლებრივად სავალდებულო ძალა არ აქვს. თუმცა ჩვენ გვაქვს მთელი რიგი საკანონმდებლო აქტები, რომლებიც აწესრიგებენ მათ შორის წინასაარჩევნო პერიოდში სხვადასხვა სუბიექტების და ადამიანების ქცევის წესებს. და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ძალადობა ნებისმიერი პირის მხრიდან იქნება, ეს პოლიტიკური პარტია თუ ინდივიდი, არის გაუმართლებელი და უშვებელი და ამასთანავე კანონით არის დასჯადი. ასე რომ ნაციონალური მოძრაობა შეუერთდება თუ არ შეუერთდება ამ მემორანდუმს, ეს არის მისი პოლიტიკური გემოვნების საკითხია, მისი ასევე პოლიტიკური პასუხისმგებლობაც არის, ისინი აპირებენ თუ არა ეს გააკეთონ, თუმცა სამართლებრივი პასუხისმგებლობას თუ ადგილი ექნება ძალადობრივ ქმედებებს, ვერც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ვერ გაექცევიან და ვერც ქართული ოცნების წარმომადგენლები, ისევე როგორც სხვა ნებისმიერი პარტიის წარმომადგენლები, თუ სამართალდამცავი ორგანოები იმუშავებენ სათანადოდ და არა ისე, როგორც მაგალითად კორცხელთან დაკავშირებით ვიხილეთ. მაგრამ მაინტერესებს ახლა უშუალოდ თქვენი პარტიის პოზიცია. ჩვენ მოვისმინეთ, რომ აი ამ მემორანდუმთან დაკავშირებით თქვენ ცალსახად ფიქრობთ, რომ ეს არის პოლიტიკური შეთანხმება, თუ შესაძლებელია, რომ იმ ტექსტში, რომელიც ჩვენ გუშინ მოვისმენთ მართველი პარტიისგან, შესაძლოა, რომ თქვენ შეიტანოთ გარკვეული კორექტები? მით უმეტეს, ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ პარტია მზად არის ტექსტი გადაუგზავნოს ყველა ხელმომწერ სუბიექტს და კონსულტაციებიც გამართოს, რომ იგივე დაიხვეწოს ის უფრო ან ცვლილებები შევიდეს. თქვენ თუ გაქვთ რაიმე ისეთი რეკომენდაცია ან ცვლილება, რომელსაც დაამატებდით იმ ტექსტს, რომელიც გუშინ კობახიძემ წაიკითხა? ქავატონო თამთამე, უნდა ვაღიარო სამწუხაროდ, არ მქონია შესაძლებლობა, რომ ბატონი კობახიძესთვის მომესმინა და მე არ მქონდა ასევე შესაძლებლობა, რომ ტექსტ თავიდან ბოლომდე გავცნობოდი. ამიტომ ჩემთვის ამოსავალი პრინციპი იქნება, რომ პირველეს ყოვლისა რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა ეს ტექსტი უნდა ვნახოთ. შეიძლება გაგუჩნდეს მოსაზრება, რომ ტექსტში რაღაც დასაზუსტებელია, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, ეს სამართლებრივი პასუხისმგებლობას არც ერთი პოლიტიკური პარტიისთვის არ წარმოშობს. ეს არის უბრალოდ შეთანხმება პარტიებს შორის, რომ ისინი გამოთქვავენ
სურვილს, რომ არჩევნებმა ჩაიაროს წინასაარჩევნო კამპანიამ ჩაიაროს მშვიდობიან გარემოში. რესპუბლიკური პარტია ამისთვის მზად არის, ეს ჩვენთვის არასდროს არ იყო პრობლემა. ვერავინ ვერ იტყვის რესპუბლიკურ პარტიაზე, რომ ჩვენ ვინმე ძალადობით ჩავუშალეთ აქცია, კონტრაქცია გავმართეთ, ვინმე დავაზიანეთ და ასე შემდეგ. ეს როგორც წესი, როგორც ხედავთ ამ წინასაარჩევნო პერიოდში, ძირითადად ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პრობლემა არის და აქაც ადეკვატური რეაგირება პარტია ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან არ არის. ასე რომ, როგორც გითხარით, ჩვენთვის ტექსტზე მუშაობის პროცესი ჩვეულებრივად მისაღებია, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არ არის სამართლებრივი ვალდებულება და პასუხისმგებლობა წინასაარჩევნო პერიოდის მშვიდობიანად წარმართვაზე, ისევე როგორც არჩევნების მშვიდობიანად და სამართლიანად ჩატარებაზე დაეკისრება მართლ პოლიტიკურ ძალას ქართულ ოცნებას. და როგორ ფიქრობთ, როგორ ართმევს აი ამ თავარ პასუხისმგებლობას და ვალდებულებას მართველი გუნდი დღეს თავს? აი მე წაგიკითხავთ, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადებაში წერია, რომ ქვეყანაში დემოკრატიული არჩევნების ჩასატარებლად შესაბამისი გარემო არსებობს. დელეგაციამ ნახა პლურალისტული პოლიტიკური და მედია გარემო და სამუშაო სამართლებრივი ბაზა. თქვენ ეთანხმებით აი ამ შეფასებას? იცით რა არის, თუ მე როგორც წესი ყველაფერს ვადარებთ ხოლმე გამვლელ პერიოდს, თუ შევადარებთ ამ წინასაარჩევნო პერიოდს 2012 წელს, რა თქმა უნდა, სახეზე არის საგზნობი გაუმჯობესება. ჩვენ გვახსოვს, რომ დღეში რამდენჯერმე ხდებოდა ძალადობრივი ინციდენტები, ახლა ძალადობრივი ინციდენტების რაოდენობა შეზღუდული არის, თუმცა აქ ხელისუფლების სისუსტეთ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო ის, რომ ხელისუფლების მხრიდან ადეკვატური რეაგირება არ ხდება. რა შეეხება პოლიტიკური სუბიექტ დანარჩენი პოლიტიკური სუბიექტებისთვის წინასაარჩევნო კამპანიის ნორმალურ პირობებში წარმართვის შესაძლებლობის მიცემას, მაგალითად მე როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი წინასაარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის პროცესში ჯერჯერობით რაიმე ტიპის დაბრკოლება არ მქონია, ასე რომ ნამდვილად ტყუილს ვერ ვიტყვი. ასევე ჩვენ ვხედავთ, რომ მედია გარემოც უფრო მრავალფეროვანია, ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წინასაარჩევნო ბანერებს, ბილბორდებს, რაც სხვა დროს გამორიცხული იყო, მაგრამ სამწუხაროდ ამ წინასაარჩევნო კამპანიას ასევე შუქჩრდილად გაზდევს ეს ძალადობრივი ინციდენტები, რომელიც როგორც აღნიშნე გაცილებით ნაკლებია, თუმცა ძალადობრივი ინციდენტებზე ხელისუფლების მხრიდან არ არის სათანადო და ადეკვატური რეაგირება. კორცხელის ინციდენტი არის ეს, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი შავი ლაქა ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ ვიცით, რომ სისხლის სამართლებრივი საქმეა აღძრული, მაგრამ იმ საქმეში არაფერი არ იყო ისეთი გამოძიებული, რომ აქამდე რაღაც კონკრეტულ შედეგებამდე არ მივსულიყავით. ასევე მე გავიხსენებდი, შეიძლება პირდაპირ არჩევნებთან კავშირში არ იყო, მაგრამ საჯარო პირების და პოლიტიკოსების წინააღმდეგ მიმართულ ვიდეო შანტაჟს, რომელიც რამდენიმე თვის წინ ნახეთ ყველამ, და ამაზეც სათანადო რეაგირება გამოძიების მხრიდან არ არის, არავინ არ არის პასუხისგებაში მიცემული და ან ბრალდებულად ცნობილი. ესეც მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი ძალიან სერიოზული ხარვეზი არის და ხელისუფლებას, რაც წინასაარჩევნო პროცესს გარკვეულწილად, არა გარკვეულწილად, ნამდვილად აზიანებს. და მაშინ ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ. ჩვენ ყოველდღიურად თითქმის ვისმენთ განცხადებებს და ახალ-ახალ ინიციატივებსაც მართველი გუნდის მხრიდან არჩევნებთან დაკავშირებით. მაგალითად, შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძოლ ბოლო ბრძანება, რომ შეიქმნას საპოლიციო დანაყოფების ხელმძღვანელებისგან სხვადასხვა რეგიონში ჯგუფები, რომლებიც არჩევნების დღეს საკუთარ ტერიტორიებზე, სამოქმედო ტერიტორიებზე უზრუნველყოფენ არჩევნების მშვიდობიან ჩატარებას და გატარდება იქ როგორც პრევენციული ზომები, ასევე პროვოკაციის შემთხვევაში გაიწერება მათი სამოქმედო გეგმები. აი როგორ შეაფასებდით სამინისტროს აი ასეთ ინიციატივას? რამდენად შეუწყობს ხელს მართლაც ძალადობის პრევენციას მსგავსი ნაბიჯი და ინიციატივა? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გაცილებით უფრო მეტი გვესმის ხელისუფლების მხრიდან გაფრთხილებები და წინასწარმეტყველებები იმის თაობაზე, რომ პროვოკაციები იქნება, ვიდრე ეს რეალურად ხდება. მე გაკვირდი, აი ეს კონკრეტული ინიციატივა არ არის თქვათ რეალური გეგმა? ერთეთოთეთ გეტყვით, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების მხრიდან ეს არის გადაჭარბებული რეაქციები, გადაჭარბებული დაზაფვა მოსახლეობის, რომ აუცილებლად პროვოკაციები და ინციდენტები იქნება, თუმცა ხელისუფლებას ავიწყდება, რომ ამ ინციდენტების პრევენციაზე და აღკვეთაზე პირდაპირ ის არის პასუხისმგებელი. რა შეიძლება შინაგან საქმეთა მინისტრის ინიციატივაზე, რომელთაც იგი გამოვიდა არჩევნებთან დაკავშირებით, მე ამასთან დაკავშირებით ჩემი შეფასება მაქვს.
ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ წინასაარჩევნო პერიოდმა და უშუალოდ არჩევნების დღემ ჩაიაროს ისე, რომ საზოგადოება არ გრძნობდეს პოლიციის ზედმეტ მეთვალყურეობას და გადაჭარბებულ მზრუნველობას. ჩვენ ყველას, მე როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს, თქვენ როგორც ამომრჩევლს და ჟურნალისტს, უნდა გქონდეთ განცდა, რომ ეს არჩევნები ტარდება პოლიციის მიყურადების თვალთვალის და ზედმეტი ჩარევის გარეშე. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ არჩევნები ჩაითვალოს სამართლიანად და თავისუფალ გარემოში ჩატარებულად. თამარ ხიდაშელი.